ეს წარმოგიდგენთ ხუთ სახელმწიფოს, რომელიც საქართველოზე პატარაა. მაშინ ასე დავიწყოთ. სან მარინო 61 კვადრატული კილომეტრი. სოფლიოში ყველაზე ძველი დამოუკიდებელი სახელმწიფო. დაარსდა 301 წლის 3 სექტემბერს. 61 კვადრატულ კილომეტრზე 30,000 ადამიანია დასახლებული. ამავდროულად სან მარინო სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე მდიდარი ქვეყანაა. ტუვალუ 26 კვადრატული კილომეტრი. ტუვალუ ნარი ოკეანის სამხრეთით მდებარეობს და 26 კვადრატული კილომეტრი უჭირავს. ადრე ამ კუნძულებს ელისის კუნძულებსაც უწოდებდნენ. მოსახლეობა 10,500 ადამიანი. ბუნებრივი რესურსების არარსებობის გამო ტუვალუ სხვადასხვა სახელმწიფოების დახმარების ხარჯზე ცხოვრობს. 2010 წელს ტუვალუში მხოლოდ 2000 ადამიანი შევიდა, მათ შორის ბიზნესისთვის 65%. ნაურუ 21 კვადრატული კილომეტრი. ჯუჯა კუნძული რესპუბლიკა ნაურუ ასევე ცნობილია როგორც სიამოვნების კუნძული, რომლის ფართობის 26 კვადრატული კილომეტრია. ქვეყანა ცნობილია დიდი ადამიანების სიმრავლით, ამიტომ მოსახლეობის 40%-ს აქვს დიაბეტი. მონაკო 2 კვადრატული კილომეტრი. მონაკო რიგით მეორეა ყველაზე პატარა ქვეყნებს შორის. მიუხედავად იმისა, რომ ზომა 2 კვადრატული კილომეტრია, ის მჭიდროდ დასახლებულ ფრანგულ ენოვან ქვეყნად ითვლება. ცნობილი და მდიდარი ადამიანებისთვის მიმზიდველი მონაკო ფორმულა 1-ის შეჯიბრის მთავარი წერტილია. ვატიკანი. მსოფლიოში ყველაზე პატარა ქვეყანა ვატიკანია, სადაც ყველაზე დიდი ეკლესია წმინდა პეტრეს ბაზილიკა მდებარეობს. ქვეყანა რომის ერთ-ერთ რაიონში მდებარეობს და სულ 44 ჰექტარია. ვატიკანის ულამაზესი შენობები და ტურისტების სიმრავლე ქვეყნისთვის პირველი შემოსვლის წყაროა. დღეისათვის სულ ეს იყო, არ დაგავიწყდეთ არხის გამოწერა და ვიდეოს მოწონება. დროებით.